გამარჯობა, ამერიკის საელჩოში მყოფო ჩვენო დიდო მეგობრებო, Deep State-თან იბრძვით, ეს ცნობილი ამბავი არის და მინდა რომ მეც ჩემი წვლილი შევიტანო ამ ბრძოლაში, დაგეხმაროთ რა. საიდუმლო ინფორმაცია მაქვს ამერიკის საელჩოსთან დაკავშირებით. მზადდება ძალიან სერიოზული შეტევა. ამ ინფორმაციამ კულუარებიდან გამოჟონა რა, იმიტომ რომ Deep State-ში მე მყავს ჩანერგილი ხალხი რა. ეხლა მათ სახელებს რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი რა, ასე ხმამაღლა და ამ ჩანერგილმა ხალხმა მითხრეს, რომ მზადდება შეტევა ამერიკის საელჩოზე, ქიმიური სახის შეტევა მზადდება. კერძოდ რა ხდება, ზოგიერთ თქვენ თანამშრომელმა დიდი რაოდენობით ლობიო შეჭამა და ეგენი ყველა ერთად უნდა შეიკრიბონ და შემოგიტიონ უკვე საელჩოს შიგნიდან. აი ესეთი ინფორმაცია მაქვს თქვენთვის და მე მგონი ეს წაადგება ჩვენს ერთობლივ ბრძოლას Deep State-თან. ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ გავიმარჯვებთ.